Dilam shvidobis, Elana. Dilam shvidobis, amegobreba, mogesalmebit tkvenda chvens maqorebels, tkven rogorc aghnishnet, me ansambl Rusavis sarepetitsio darbazidan gertovit pirdapir etershi, sadats namdilat sadghisasaulo ganqoba, imtorom am ansamblis mtavari koreografis, qolastvis zalyan karga tsnobili adamianis, Pridon Sulaberidzis dabadebis dghia, dges 91 tsilis khteba is da აი ახლა უკვე ფოტოშოპს ხედავთ რომ ის შემოდის მისთვის სიურპრიზია იმიტომ რომ არელო და აქვეც ეკავებს და ბატონი ფრიდონი გამოჩნდა ფრიდონ მოგესალმებით გილოცავთ დაბადების დღეს ძალიან ბევრი კარგი სურვილი მაქვს თქვენთვის და ყოველთვის სიურპრიზებით გამოირჩევა ხოლმე თქვენი ანსამბლი ყოველ წელს განსაკუთრებულად აღნიშნავენ დღესაც არ არის გამონაკლისი და როგორი ახალმე თქვენი განწყობა გიყვართ საკუთარი დაბადების დღე ძალიან კარგი არა ჩემი დაბადების დღე ახლა ისე მიყვარს როგორ მაგრამ ისე სიყვარულით არის ან სულ ყველა მოვიდა ყველა მომილოცა ძალიან დიდებული ანსამბლი მყავს მე მიხარია მათთან შრომა მინდა ყოველდღე რეპეტიციაზე მოვიდე, არ ვაგვიანებ, მოვდივარ დროზე და შრომობთ რა და ვაკეთებთ ამ დიდ საქმეს, ქართულ საქმეს, ქართული ცეკვა ძალიან რთულია, ქართულ ცეკვას მოვლა უნდა და მინდა რომ აი ისო ესე კარგი ულამაზესი ანსამბლი მყავს რა, რა გოგოები მყავს, რა ლამაზი გოგოებია, მე მგონი ეგეთი გოგოები რა ვიცი, ხო, ძალიან გახარებული ვარ ძალიან. ბატონო ფრიდონ, ვიდრე ეთერში შევიდოდით, მე გადავამოწმეთ თქვენთან 62 წელია სცენაზე ხართ, თქვა და შეიძლება მეტიცო და მიდასწორეთ თქვენ. აი ამ გადმოსახედიდან როგორ შევაფასებთ იმ განვლილ წლებს, რომელიც ძალიან ბევრ გასტროლს, ძალიან ბევრ კონცერტს, ძალიან ბევრ ამას მოიცავს. ხო, რა ვიცი, მე მგონი რომ ძალიან ისეთი ეს იყო ჩვენთვის სასარგებლო სიყვარულით ვეკიდებოდი ამ საქმეს და ვიყავი ჩართული და არაჩვეულებრივად მოვიტანე დღემდე. ნახოთ ახლა როგორ გავაგრძელებთ. მე მგონი უნდა გავაგრძელო. 91 წელი არ არის ისეთი ბევრი. მე მგონი რომ ცეკვისთვის ძნელია ერთი რამე რომელსაც გული წყდება რომ ვეღარ ცეკვა. და როცა ყავდე, უფრო შემართებით ვიქნები. ვეღარ ვცეკვა, მინდა რომ ვიცეკო, გადმოვიდე და ვიცეკო ჩემ მოცეკვავებთან ერთად, მაგრამ ამის საშუალებას არ მაძლევს უკვე ალბათ ხნოვანება. სამაგიეროდ ასწავლით და ასწავლით ძალიან კარგად. ბატონო ფრიდონ, დიდი ილიკო სუხიშვილი ამბობდა, რომ როგორც ურემია ბორბლის გარეშე ვერ ივლისო, ასე სუხიშვილები ფრიდონ სულაბერის გარეშე ვერ იქნებაო და ამიტომ ყველა შემადგენლობაში ყოველთვის იყავით ხოლმე მთავარ შემადგენლობაში გასტროლებზე, როდესაც მიდიოდით. რა უნდათ რომ დავეტოვებინე რა და სუხიშვილმა უთხრა, ურემი რომ თვალი მოაზროო, ო, ესე ვერ წავა სულაბერზე თუ არ იქნებ ანცა. ხო, იმას ძალიან განსაკუთრებულად უყვარდი და ძალიან ახლო ვიყავი და საოცარი პიროვნება იყო. წყინვალე ადამიანები იყო ორივე. დიდი საქმე გააკეთეს, ააცეკვეს მთელი საქართველო და დღესაც ცეკვავენ. ბატონო ფრიდონ, როდესაც გვესმის სახელი ფრიდონ სულაბერიძე, ყველას ახსენდება ცეკვა ქართული, გასმა, გასაგებია რატომაც. მაგრამ არ უნდა დავჩაგროთ ის სოლო პარტიები, რომლებიც თქვენ გაქვთ შესრულებული იდეალურად და რომელიც დღემდე არის ძალიან ბევრი მოცეკვავის, ასე ვთქვათ, გიდი, ცდილობენ რომ მოგბაძონ აჭარულს გულისხმობ აჭარულის სოლოს, კინტაური, რომელიც დღემდე გამორჩეულია. მაგრამ ნუ რატომაც გასმები გვახსოვს ყველას. თქვენთვის ყველაზე ესეთი კომფორტული რომელი ცეკვა იყო, რომელი გიყვარდათ ყველაზე მეტად? მე ვერ გეტყვით, ყველა მიყვარდა და ყველას ისე უყურებდი, როგორც აი მინდოდა რომ ყველა მე ცეკვა ქართული მაინც განსაკუთრებული იყო ჩემთვის და ურთულეს ცეკვა და ურთულესად ესე იგი ურთულეს გასმა და ტანე არ უნდა გაირხეს, გოგოსთან ახლო არ უნდა მიხვიდე, ესე იგი საოცარი ცეკვა ყვა, საოცარი ძეგლია, ძეგლი ცეკვა ქართული, ესეთი ცეკვა არავის არ აქვს. ერთი შეიძლება ესპანელებს ჰქონდეთ ფლამენგო, მაგრამ არ არის ეგეც ქართულ ცეკვას ვერ დაჩაკრავს. ქართული ცეკვა არის ძალიან ძალიან რთული, ძალიან აი თუ კი ისეთი მაყურებელია რა, უცბად გაიგებ, რომ ეს არის რაღაც საოცარი ცეკვა. კი ბატონო, ბატონო ფრიდონ, გილოცავთ კიდევ ერთხელ. სრულიად ახალი დღე შემოქმედებითი ჯგუფის სახელით გისურვებთ ყველაფერს საუკეთესო და ჯანმრთელობას პირველ რიგში, რა თქმა უნდა, დიდხანს ამასამში ყოფნას. მე გიორგისთან გადავინაცვლებ, ამასობაში ბოლოს გველოდება ცეკვა მე რამდენადაც ვიცი, სპეციალურად თქვენი დაბადების დღისთვის და მოგიბრუნდებით ისევ. გიორგი, მოგესალმები. გიორგი ბერიძე, ანსამბლის საზოგადოებასთან ურთიერთობის ხელმძღვანელი. გუშინ დაასრულეთ კონცერტი, კიდევ გაქვთ გასტროლები, ბევრი
ჩემი საინტერესო ამბავი აქვს ან სამს რომ მოგვიყვებია. პირველ რიგში მე ჩემი სახელით და საქართველოს სახელით ქართული ხელოვნების და ქორეოგრაფების ქორეოგრაფიის დამფასებლების სახელით მინდა ბატონ ფრიდონს დაბადების დღე მივულოცო, ჯანმრთელობა, მხნეობა, ვუსურვა და წეღან თქვენ საუბრობდით, ილიკო სუხიშვილის სიტყვები მოიშველიეთ. ბატონი ფრიდონი არის ურმის ბორბალი, რომელიც ვერ გაივლისო და საბედნიეროდ აი ეს ბორბალი და დიდი პიროვნება ფრიდონ სულაბერიძე წლებია, აწლეულებია ანსამბლ რუსთავის ცეკვას უძღვება და ეს ჩვენთვის საამაყო და ძალიან დასაფასებელია. ფრიდონ სულაბერიძე 10 წლეულების განმავლობაში ადამიანს ხელოვანს რომელსაც არც ერთი სიტყვა არ უთქვამს თუმცა მსოფლიოს გააცნო ქართული კულტურა ქართული ხელოვნება თავისი ნიჭით შემართებით და ესეც დასაფასებელია ბატონი ფრიდონი არის ცოცხალი ლეგენდა ჩვენი საზოგადოების ჩვენი ქვეყნის ღირსეული წარმომადგენელი და ძალიან კარგი ადამიანი. ძალიან კარგი. დიდი მადლობა, გიორგი. მე უკვე ვახსენე ჩვენს მაყურებელს უთხარი რომ გველოდება ცეკვა თქო და ბატონო ფრიდონ, გადავინაცვლოთ ჩვენ დარბაზის იქით და დავასრულებთ თქვენთან საუბარს. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ ფრიდონ სულაბერიძე დღეს 91 წლის ხდება. მე ანსამბლ რუსთავის სარეპეტიციო დარბაზში ვარ და ცეკვა გველოდება, როგორც ვიცი. თქოთ, ცეკვა აჭარული. ცეკვით დავბრუნდით ისევ სტუდიაში. მოკლედ ჩვენი გულითადი მილოცები ბატონ ფრიდონს, რა თქმა უნდა, ლანას დიდი მადლობა ჩართვისათვის.